სკოლასა შენგელია. ახალგაზრდა მასწავლებელი, ამავდროულად სტუდენტი. მყავს 100 მოსწავლეზე მეტი სახლში, მათთან ვურთიერთობ და ვამზადებ მათემატიკასა და ფიზიკაში, რაც საკმაოდ კომფორტულია, ესე რომ ვთქვათ, ჩემთვის. 14 წლის ასაკიდან დავიწყე ეს საქმიანობა. მართალია, იმ მომენტისთვის საერთოდ ამყავდა ბევრი მოსწავლე, ერთი-ორი მოსწავლე მყავდა, მათთან სახლშიც დავდიოდი კერძოდ, მაგრამ იმდენად მიყვარდა ჩემი საგანი და მათემატიკა იმ მომენტიდანვე, რომ სულ აი გული მათკენ მიმისწრაფოდა, ესე რომ ვთქვათ. ალბათ თქვენც დამეთანხმებით, რომ მათემატიკის სწავლება საკმაოდ რთულია, ამავდროულად საკმაოდ რუტინული პროცესიცაა და ბავშვებისთვის მოსაწყენი საგანი და ამბავია. ამიტომაც სხვადასხვა სახალისო აქტივობებით შევძელი, ასე რომ ვთქვათ, ვფიქრობ, მოსწავლეების დაინტერესება. ამ აქტივობების გარდა ასევე ბავშვებთან ხშირად მაქვს პატარ-პატარა შოკოლადები, სუვენირები, სხვადასხვა ბუშტები. ამავდროულად მასწავლებლისთვის აუცილებელია ენთუზიაზმი, ცოტაოდენი კრეატიულობაც, რა თქმა უნდა, პოზიტიურობაც და ამ ყველაფრის ესე თავმოყრა მომიყვანა აქამდე. ესე იგი, სახლში უფრო მეტად მიმარტივდება მუშაობა და არ ვარ დასტრესირებული და ესე რომ ვთქვათ, დაძაბულ გარემოში. და მოსწავლეებს სიმართლე რომ გითხრათ, სახლში უფრო უხარიათ მოსვლა ვიდრე კლასში, იმიტომ რომ კლასში მაინც რაღაცა ესე მარწუხებში ვართ მოქცეული და სახლში უფრო მხიარულე გარემოა და უფრო მხიარული ვარ მე თვითონაც. შეიძლება მოსწავლეს ძალიან კარგად და შესანიშნავად არ გამოდიოდეს, არამხოლოდ მათემატიკა, არამედ სხვა საგნებიც, ეს დიდ პრობლემას არ წარმოადგენს. მთავარია რაღაცა მარცვალი გავუღვივოთ სწავლისადმი, შევახალისოთ 10-იანი და წეროთ, შევაკოთ, რაღაცა თბილი სიტყვა გავიმეტოთ მოსწავლისადმი და დარწმუნებული ვარ, შედეგსაც გამოიღებს ეს ყველაფერი. მინდა რომ დავარსო სკოლა, ფერადი სკოლა, მინდა მყავდეს ძრელა ძრულა მასწავლებლები, აი ყველა მოსწავლეს რომ უხაროდეს მოსვლა, კედლები იყოს სხვადასხვა ფერად მოხატული, ზარზე არ იყოს რაღაცა სტანდარტული ზარის წკრიალი, სხვა რაღაც მხიარული ჰიპ-ჰოპ მუსიკებით დავიწყოთ გაკვეთილი და დავიმოხტოთ დადებითად და მინდა რომ აი ესეთი თანამედროვე სტანდარტებზე მორგებული სკოლა დავარსო, რა თქმა უნდა, გაჯერებული განათლებითა და მეტი სიყვარულით. ეს არის სამაულო გეგმები. ყველა ბავშვი არის გონიერი, არ არსებობს უნიჭო მოსწავლე და ბავშვი. თავარია მასთან მიდგომა გქონდეს შესაბამისი. ესე იგი, მე-12 კლასის ბოლო იყო, ანუ აბიტურიენტობის ბოლო პერიოდი, როდესაც გადავწყვიტე რომ ეს სახელმძღვანელობის შემექმნა. დროთა განმავლობაში, თვეების განმავლობაში სხვადასხვა კლასის კრებულები გამოვეცი. სიმართლე რომ გითხრათ, მაინც ბევრია მხარვეზები გაპარული და უნდა დამუშავდეს ეს წიგნები, ზოგადად ანუ სულ აკრიტიკებ ჩემ წიგნებს, იმიტომ რომ მაინც მინდა რომ უფრო სრულყოფილი იყო ეს. და საკმაოდ სიამოვნებს ამ ყველაფრის კეთება და მოსწავლეებზე რაღაც ესეთი სიახლეების შეთავაზება.